გაიცვი და მერე გეთანხმები. აი, ხო, რა იცი. უფრო კარგად მოხეჭე, ხო? ეგრევე ჯარია. მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით კვლავ ბაქ ფუთის მოედნიდან, სადაც გაიმართება ჰორეკა ჩემპიონატის რიგით მეორე ნახევარფინალური შეხვედრა. პირველი ნახევარფინალური შეხვედრა მოგეხსენებათ გაიმართა რიგებსა და ჯევქილის შორის, სადაც ჯევქილმა იმარჯვა ანგარიშით 2-0 და სწორედ ამ გუნდებს შორის გამარჯვებულს ელოდება ჯეო ფინალში. ამ შეხვედრაში კი ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ლიბო გრუპის და კონკურენტ გუნდები. გაგაცნობთ შემადგენლობებს. ლიბო გრუპი ნიკა ბაბაკიშვილი პირველ მომდევნო მაისურეთ კარში. 4 გიორგი ჟვანია, 11 ნიკა ზაქარიაძე გუნდის კაპიტანი, 23 ილია გორდაძე, 29 აზო კორძაძე და 88 ჯუბა ქურიძე. რაც შეეხება კოლკოლას შემადგენლობას, პირველ ნომერი კარში გიორგი მამუკაშვილი, 6 გიგი წილოსანი, 4 ლაშა ხომასური და 23 ლაშა ტაპანაძე, 13 ემზარ ნადირაძე და 11 ირაკლი ხურიაძე. რაც შეეხება განმიგზებს, ლიბო გრუპი საკმაოდ რთულ ჯგუფში იყო ჯგუფურ ეტაპზე, ეგრეთ წოდებულ სიკვდილის ჯგუფში და აი ძალიან რთული გზის გავლა მოუწია ამ გუნდს, მათ მხოლოდ ერთი წაგება ჰქონდათ ჯგუფურ ეტაპზე, შემდეგ წარმატებით გაიარეს 플ეი-ოფები. რაც შეეხება კოკა-კოლას, საინტერესო კოკა-კოლას გუნდის მხრივ არის ის, რომ ისინი არ დამარცხებულან ამ ეტაპამდე, წაუგებელი სერია აქვს ამ გუნდს. და ვნახოთ დღევანდელ შეხვედრაში რა მოხდება და როგორ წაიმართება მოვლენები. მიუხედავად იმისა, რომ კოკა-კოლა მაინც ასე ვთქვათ ფავორიტი არის, მე ძალიან კარგი შედეგი ასრულეს. და აღსანიშნავია ასევე ის, რომ ისინი დებიუტანტები არიან. მიუხედავად იმისა, რომ ისინი მაინც ასე ვთქვათ ფავორიტები არიან დღევანდელ შეხვედრაში, მათ არ ყავთ ერთი მთავარი მოთამაშე დღევანდელ შეხვედრაში. მათი ამ გუნდის კაპიტანი დიმიტრი შენიშვავი და ეს რაღაც მოგონა ძალიან სერიოზული დანაკლისია გუნდისთვის. ლიბო გრუპს რაც შეეხება, ისინი არიან, რა თქმა უნდა, არც დანებდებიან და იბრძოლებენ ბოლომდე, ვინაიდან ეს ნახევარფინალია და ნახევარფინალში მარცხი ის გემოიციან უკვე ამ გუნდის მოთამაშეებმა, ზოგადად ამ გუნდმა, იცის თუ რა ნიშნავს ნახევარფინალში დამარცხება და მაშინ ესე ვნახოთ. დაიწყო ჩვენი შეხვედრა, კოლკოლა ფლობს ბურთს, აუტიდან გაათამაშეს ბურთი, დატკო კარის მიმართულებით ეღუბებიან ამ დარტყმას ლიბო გრუპის მოთამაშეები. რიგი აუტი უნდა მოაწოდეს კოკა-კოლამ. გადაცემა მიხეზე არ გადის, იმდენად კვლავ ის არის ბურთიც. ერთნაკ ფანდი და შესაძლოა თამაშობს ბურთზე. ეს ბურთი, მაგრამ საბოლოოდ ლიბო გრუპი ტარდება. ჩვენი აქ შეცდომა კორძაძის გოლაძე ბურთით. მოხდა დარტყმა, უკან მოიწია ბურთის დაბრუნება. საკმაოდ ნახევარზე ფლობს ბურთს ჯერჯერობით კოკა-კოლა. ნაძე გადაცემა ხომასურიძე და დატკო მიმართულებით ბეძი ეღუბება ამ დარტყმის და პირველი კუთვნილი დღევანდელ შეხვედრაში. წესით ძალიან საინტერესო შეხვედრა იქნება, ვინაიდან ორივე ძალიან ძლიერი გუნდი არის მოგეხსენებათ. და იმედია საინტერესო მომენტები დახვეწილი თამაშს იხილა ბაბაკიშვილი ბურთით საგარეიმოში შორეული გადაცემა. დაენიერებს. რომელიც კეთებდა როგორც ვერ ძალიან ძლიერი იყო გადაცემა. კოლკოლა პოზიციურ შეტევაზე კალი და ნადირაძე ბურთით. ის გარედან ეხმარება გუნდს. ესე რომ შემოსავლზე როგორც განიხილება და ძალიან სუსტი გოლდარტყმელი ბაბაკიშვილს არ გაუჭირდებოდა ამ ბურთის აღება. გააქტიურდნენ ლიბო გრუპის გულშემატკივრები, აღებენ საყდარი ლიბო გრუპს გულშემატკივრის მხარდაჭერა და არ გააკლებენ რაღაცები და ის დღევანდელ შეხვედრაში ისინი მობილიზებული არიან იმისთვის, რომ გაართულონ საყვარელი გუნდი და საყვარელი მოთამაშეები. ყველაზე ლიბო გრუპ, მაგრამ კარგი არის ეს კორძაძე. გადააგდო ბურთი არ მისცეს სულაძეს ეს დაქორწინების საშუალება. და ნახევარზე მათ კარგი იყო. ბურთი ზაქარიაძე მოიპარა ბურთი და კარის მიმართულებით და პირველი ძალიან სასუფრათო მომენტი მოიპარა ზაქარიაძემ ბურთი. შემდეგ თავზე გადაგდება სურდა მე კარისთვის. ნუ ცოტა ძლიერი აღმოჩნდა ეს დარტყმული. გადაცემა ხალხურ შეტევაში ხრუიძე. სპეკულაციაში წილოსანი მოდის ცენტრში კარგად ფლობს ბურთს. გადაცემა შემდეგ კორძაძე მიხვდა ერთანებით და აბა ჟვანია კონტრში წამოვიდა, მაგრამ კარგი არის ნადირაძე კარგად დაცვაში. გორდაძე ბურთით. გორდაძე, ბაკიშვილი მოიგებს ბურთი აქ არავინ მიხვდა მის მიმართულებით გადაცემა. მამუკაშვილი ბურთით. კაპანაძე. ხომასურიძემ გადაცემა კვლავ კაპანაძე ბურთით, ხომასურიძე, შემდეგ კოჯაძე სხვა ფლანგზე, გულეძე მოედის ცენტრში. აკეთებ გადაცემა, მაგრამ მაღალი იყო ეს გადაცემა, საბოლოოდ ბურთი ვერც ლიბო გრუპპა და ჯარილოსში სულაძე თამაშობს ბაბაკიშვილზე, მაგრამ დაერქვა თამაშის ეს წყვეტი რაღაც ძალიან მეკარე თამაშის ხშირ შემთხვევაში უძლურნი არიან შემტევები, რომელსაც როცა ვითარდება საჯარიმოში ბაბაკიშვილი თვითონ თამაში გრძელი გადაცემა. ჩაკითებული იყო ეს გადაცემა ზაქარიაძეზე, მაგრამ ძლიერი იყო ამ შემთხვევაში კვლავ. გადაცემა დაიკარგა ბურთი, აქ ძალიან კარგი შანსი აქვს კოკაკოლას. ხომასურიძე გადაცემა ბოლოს ბურთის გადატავა ფორვარდები. რომ ქონდა მომენტი შეეძლო კიდევ ალბათ დაერტყა, მაგრამ გადაწყვიტა ბურთის დამუშავება, საბოლოოდ დაკარგა ყველამ ბურთი, ბაბაკიშვილი კვლავ მის სამეფო ჯიგერია. გუნდ ჯერჯერობით მაღალ პრესინგს თამაშობს კოკაკოლა და ამათ ვერ უმკლავდება ლიბო გრუპი. თუნდაც რთული არის ლიბო გუნდის წინააღმდეგ ბურთის დაგორება, როგორც კოკაკოლა და კარის მიმართულებით ამ მომენტში ლაშა კაპანაძე ურტყავდა, მაგრამ არაზუსტი იყო ეს დატვირთვილი, კარს ზევიდან გადავარა ბურთმა. ამასობაში დაახლოებით 5 წუთი მიიწურა პირველი ტაიმის ანგარიში 0-0. ყველაზე საერთო მომენტი მაინც ზაქარიაძეს ჰქონდა გუნდის კაპიტანს და ის რა თქმა უნდა ბევრს ეცდება ხოლმე შეხვედრაში. აქ ძალიან კარგად თამაშობს პრესინგზე სულაძე და კარის მიმართულებით არაზუსტია. მოდის და კორძაძე თანაგუნდელებს, რომელმაც დაკარგა ბურთი წინა მომენტში. როგორც ჩანს, აუტზე გადავიდა ბურთი, აუტი მიაწოდებს ლიბო გრუპმა. კორდაძე, ლუიძე ძალიან სრულად გაითამაშეს. ცოტა არ გაითამაშეს პრინციპში, ჯერ იდგა ბურთთან. დავნახეთ ასეთი მომენტი წინა მეოთხედფინალში, როგორც კარის მიმართულებით იგივე გიორგი ბაბაკიშვილი მარტივი აღმოჩენის ზოგადად ნახეთ მეოთხედფინალურ შეხვედრაში სწორედ იგივე მსგავსი მომენტი ბოლო წუთებზე გაუშვა აი ზუსტად იგივე შეცდომის გამო მარკო ჰოთელმა მინდენთან მეოთხე გოლი, რა დროსაც და შემდეგაც ისინი გამოიყენენ ასპარეზობას. მარკო ჰოთელის და საუბრებელი სერი ქონდა იქამდე არა. ნახეთ გაწყდება თუ არა ამ სიტყვა შეხვედრაშიც და მოახერხებს თუ არა ლიბო გრუპი კოკოლას დამარცხებას. კოკოლა მხოლოდ ჯერჯერობით ბურთს დამოუკიდებლად ვთქვათ უფრო გამაჯერებლად. გრძელი გადაცემა, სულაძე მიიღო ბურთი, დაუგდო ხომასურიძეს და კარის მიმართულებით და როგორ მოატყვის შეეძლო ბურთის დაბრუნება ხომასურიძეს, მაგრამ დაწყდა დარტყმა, შემდეგ გასცდა კუთხურის გიორგი კუთხურს. როგორ ბურთი დაატყვა კარის მიმართულებით. დაიგდო კიდევ ერთი ბურთი ბაბაკიშვილმა. ნდირაძე უტყავდა კარის მიმართულებით. კვლავ სულაძე. ამჯერად აუტი მოაწოდოს კოკოლას 11 ნომერმა. ლოსანი უკან გადაცემა ნადირაძეზე. ზაქარიაძე არის გადაცემა ნადირაძე, საბოლოოდ ზაქარიაძე ჩაჭრა ეს გადაცემა. ლუიძეზე არ გადის შემდეგ პასი. კარგად თამაშობს დაცვაში კოკაკოლა. გაიჭრა ეს გადაცემა და აუტი მოაწოდო ზაქარიაძემ. შეუყარა ბურთთამაშს ზაქარიაძემ, ჟვანია დაკარგა ბურთი სულაძე, შეუძლია დარტყმა და ეს ჯარიმა უნდა იყოს კი ბატონო. ბოლო მომენტში გუნდიდან მიატყა ჟვანიას გვარი და ალბათ გამოშვებული იყო ჯარიმა, ვინაიდან სულაძეს ძალიან ძლიერი დარტყმა აქვს და შესაძლოა გოლიც გაეტანა ამ მომენტში. არქეშველება არ გადაწყვეტა არბიტრმა ამ მომენტში და ხომასურიძე არის ყველაზე ახლოს ბურთთან, ნახეთ რას მოიფიქრებს კოკოლა, უკაციან კედელი აღმოჩნდა ლიბო გრუპას. ეს მიხდებით მთავარი არბიტრი მოთამაშეებს, ხომასურიძე მზად არის სტანდარტის შესასრულებლად, თუმცა უკმაყოფილო არის გუბახონიძის პოზიციით. ანუ დაამატეს კროატი არბიტრმა სასმენი გამომბენი დარტყმა. დება გოლდაძის და ბოლოს ბურთით მოხვდა ხომასურიძე საინტერესოა, კი ბატონო ლიბო გრუპი დარჩება ბურთით. გორდაძე შეიყვანს აუტიდან ბურთს თამაშში. როცა ბაბაკიშვილი დაუგდო ბურთი გორდაძეს მარცხენა ფლანგზე ჟვანია წამოიღო ჟვანიამ თავად ბურთი, ერთ მოღვა მეორე დარტყმა კარის მიმართულებით საკუთრება იყო ეს დარტყმები, მაგრამ არაზუსტი. რომ დაგეგო ყოველ შემთხვევაში ბურთის როცა გვერდია და ჩანდა აგუში ნადირაძე გადაცემა კაპანაძეზე ხომასურიძე არ გათამაშებს გორდაძე დაცვაში. შემდეგ გაიგორიკაც გამიწვა, მაგრამ მიიღო ბურთი ზაქარიაძემ დარტყმა კარის მიმართულებით და აქ მეკარე თამაშობს ძალიან კარგად, ძალიან საკუთათო. მომენტის განიხსნა კოკა-კოლა კარგი იყო მომენტი ძალიან ზაქარიაძე, ის რომ მოძრაობაც რო ჩვენება დააწვინა ცოლი, შემდეგ დაარტყა კარის მიმართულებით, მაგრამ მაჯობა ამ მომენტში კოკა-კოლას მეკარემ გიორგი მამუკაშვილმა. ტრავმა მიიღო როგორც ჩანს ლუდო ჯგუფის ერთმა მოთამაშემ, უნდა იყოს ეს ილია გორდაძე, თუ არ ვცდები, ვერ ეხებთ ჯერჯერობით წამოდგომას. წინა მომენტში. აგრძელებს მაინც ეს, მაგრამ თამაშის არ არის საჭირო. ფრუნიძე მთელი გადაცემა, კორძაძე ამ ბურთს მიიღებს, თამაშობს მეორე სართულზე და დატოვა არავის ეს ბურთი თამაში არ გადის ბურთი და უნდა მოაწოდოს. მოწმე სიტუაცია საკარგად უფრო ლუდო გრუპმა. მამუკაშვილი შუართი გადაცემა, კულაძე გადაცემა შემდეგ უფრო მასწორდა დაიქცა როგორც ბარი ამჯერად უკვე აუთი მართვის ლუდო გრუპი. ამასობაში დაახლოებით ნახევარი პირველი ტაიმის მიიწურა. ანგარიში არის 0-0, გარდამავალი უპირატესობა აქვთ გუნდებს. ყველაზე რეალური შანსები ალბათ მაინც ლიბო გრუპს ჰქონდა, გრძელი გადაცემა, მეკარე თამაშობს, არ თამაშია ბურთზე და როგორც ჩანს უკნევ დაეჯახა ეკა ზაქარიაძეს, ესე თამაშის წესების დარღვევა არ არის. უნდა გაათამაშოს ბურთი მამუკაშვილმა. ნადირაძე. შემდეგ წილოსანი, არაფერი გადაცემა. სულაძეზე, ნუ არ ვიცი როგორ აკლია მაინც თუმცა კაპიტანი აქ ზაქარიაძე კიდევ წინას მაგრამ არ გამოდის. არაზუსტი იყო ეს დარტყმა კარიდან. როგორ აკლია მაინც კოკა-კოლას დიმიტრი ჩერნიშოვი, იმის გარეშე ალბათ ისე ვერ ათამაშებენ ბურთს კოკა-კოლას მოთამაშეები, როგორც ეს გვინდა ყავს წინა შეხვედრებში. აქ გაჯარიმნენ ლიბო გრუპის მოთამაშეების წინააღმდეგ და ჯარიმება გაათამაშოს ლიბო გრუპმა. გორდაძე ბურთთან. ორკაციანი კედელი აღმართა კოკა-კოლას მეკარემ. სულაძე ხომასულაძე ძალიან კედელში, გორდაძე გაათამაშა ბურთი. ჟვანიაზე, ჟვანია. შემდეგ ფრუნიძეზე, ფრუნიძე ტექნიკურად ცდილობდა გადაცემის გაკეთებას ზაქარიაძეზე. არ გადის და ბურთით რჩება კოკა-კოლა. ნადირაძე ბურთი. გრძელი გადაცემა, სულაძე ორთო საბურთზე გადის ბურთი და პოზიციით რჩება ლიბო გრუპი. აბაკიშვილი ბურთით. მაღალი გადაცემა, ეს გადაცემა თუ გავა, ჩასაფრებული იყო ზაქარიაძე, მაგრამ ვერ მიწვდა ვერც ერთი მოთამაშე ვერც კოკა-კოლას, ვერც ლიბო გრუპის მხრიდან ბურთს საბოლოოდ ბურთი აიღო მეკარემ ზონის ცენტრში ორთა ბრძოლა, ხომასურიძე მარცხენა ფლანგზე რჩება ბურთი, წილოსანი შემდეგ შეცვალა. შეტევის ფლანგი კოკა-კოლამ დარტყმა შორეული კარის მიმართულებით. არაზუსტია ეს დარტყმა. დარტყმა კარიდან. ასე ისე მაინც საინტერესო თამაში არის, ქმნიან, ცდილობენ ყოველ შემთხვევაში შექმნან მომენტები. როგორც ერთი მეორე მოთამაშეებმა 9 ნომერი კოკა-კოლას მხრიდან შემოდის მოედანზე დაისვენებს. ხომასურიძე აქ ბაბაკიშვილი. გრძელი გადაცემა ცოტა გარისკი ახლოს იყო ძალიან კოკა-კოლას შემტევი ბურთთან. გრძელი გადაცემა საბოლოოდ ბურთით რჩება მაინც ლიბო გრუპი კუთხური. კუთხური რაღაც მგონი ყოველთვის შანსია და სტანდარტი ყოველთვის შანსია. ზაქარიაძე მოაწოდებს კუთხურს. დაუგორა ბურთი ჟვანიას. ჟვანია უკან გადაცემა გორდაძე გაიჭედა და შემდეგ დაუტოვა ბურთი ჟვანიას ზაქარიაძე. წაართვეს ბოლოს ბურთი კოკა-კოლას მოთამაშემ, მაგრამ ვერ შემოაგდეს ბურთი, კერძოდ გიგი წილოსანმა დაიკარგა ბურთი და აუტი კვლავ ზაქარიაძე მოაწვდის აუტს. გადაცემა გორდაძეზე. გორდაძე შეუძლია დარტყმა, დარტყმა კარის მიმართულებით, ახლა ბოლო დარტყმის კოკა-კოლას ერთ-ერთი მოთამაშეს კიდევ ერთი აუტი. გორდაძე ბურთი. ვერ მოძილა ჯერჯერობით უკვე გაგრძელება შეტევის. გორდაძე ფრუნიძეს დაუგდო ბურთი, ფრუნიძე დაუგდო გორდაძეს, ზაქარიაძე უკან მოუწია დახევა, შემდეგ ჟვანია. ჟვანიას გრძელი გადაცემა, ფრუნიძე უნდა იყოს, ფრუნიძე მიიღო ბურთი და ხელით ფლანგზე აპელირებს. ფრუნიძე როგორც ჩანს ხელთამაში არ იყო, აუტი რჩება ლიბო გრუპს. ფრუნიძე გაითამაშა ბურთი, დარტყმა კარის მიმართულებით არაზუსტია, ჟვანია იტოვდა, ცდილობდა ყოველ შემთხვევაში შორეულ დარტყმას. ძალიან კარგი დარტყმა ჟვანიას. წინა ტურებშიც ვნახეთ მისი შორეული გასროლა. არა, ხშირად თამაშობს მეკარეზე. როგორც 9 ნომერი და ბაბუკიშვილზე ჯარიმდება. გაათამაშა ბორტვენა ლევან მოგრუძმა გორდაძე ბურთით. აქვს სივრცე ჟვანიას სულ მოძრაობა ჯერდა, ალბათ კარისკენ დაეყან. დაბალი გამჭვირვალე გადაცემა გააკეთებინა, საბოლოოდ შემოვიდა გამოვიდა ფონს კოკა-კოლა, წამოვიდნენ შეტევაში, წილოსანი იყო, დაარტყა, შემდეგ დაიბლოკა ეს დარტყმული და კუთხური. გააჩერა თამაში არბიტრმა. განაგრძობენ თამაშს მოთამაშეები. გაათამაშეს კოკა-კოლას მოთამაშეებმა კუთხური, დარტყმა იბლოკება ეს დარტყმული, შემდეგ მაგიდაძე ურტყავა კარის მიმართულებით დაიბლოკა, შემდეგ ლობო კლუბს დარჩა ბურთი. ბაბაკიშვილის გრძელი გადაცემა. ნაბურთს და კუთხურზე გადადის ბურთი. ჟვანია მოაწვდის კუთხურს. გადაცემა გორდაძეზე შეუძლია დარტყმა კარის მიმართულებით. ნადირაძე იღებდა ამ დარტყმულს, შემდეგ ზაქარიაძე ვეღარ თამაშობს ბურთზე, შტრაფკანტრებზე მოდიოდა შემდეგ კოკოლა, მაგრამ ვერ მიიღა მართლა 9 ნომერმა. ბურთი ახლა უკვე ჟვანია შორეული გასროლა და არაზუსტი არის ეს დარტყმული. დაახლოებით 5 წუთი რჩება შეხვედრის ძირითადი დროის პირველი ტაიმის ძირითადი დროის დასრულებამდე. გრძელი გადაცემა, კარგი არის კორზაძე დაცვაში, შემდეგ ბაბაკიშვილს დაუგდო ბურთი საკმაოდ არის კარგი მოკლე, მაგრამ მაინც ამოდიან ისინი დაცვიდან შეტევაში, ფუიძე დაიკარგა ბურთი. კარგი იყო ტაბანიძე ამ მომენტში, ფუიძე ახლა კარგი არის პრესინგზე, ნადირაძეს არ მისცა ამოსუხვის საშუალება და ბურთის დამუშავების საშუალება, ბურთი მაინც რჩება კოკა-კოლას სულაძე ბურთით. მარჯვენა ფლანგიდან უტევს კოკა-კოლა, კარგი არის კორძაძე დაცვაში. აუტს მოაწვდის კოკა-კოლა. ნადირაძე სულაძე ბურთით მოვედის ცენტრში, წილოსანი ნადირაძე კვლავ წილოსანი მარჯვენა ფლანგიდან სულაძეზე კარგად გაითამაშეს კედელი და კარგი იყო კორძაძე ბოლო მომენტში მიუყარდათ, თორე ლამაზი იყო წილოსანი ერთ-ერთზე დარჩებოდა ბაბაკიშვილთან და შემდეგ რა მოხდებოდა. კაცმა არ იცის, კარგი იყო ამ მომენტში. კორძაძე, ნადირაძე ბურთი დარტყმა კარის მიმართულებით, ჟვანია ეღბება ამ დარტყმულს და აუტზე გადადის ბურთი. აუტი უნდა მოაწოდოს კოკა-კოლა. წილოსანი მოდის ცენტრში, გადაცემა კაპარაძეზე. ნადირაძე. შემდეგ მოდის ცენტრში, დაკარგა ბურთი კოკა-კოლამ, ზაქარიაძე შეიმაგრა ბურთი, დაუგორა პასი ჟვანია, დარტყმა კარის მიმართულებით და ერთით მომიხდება ანგარიში. წინ გადის ლიბო გრუპი და ეს ყველაფერი მოუყვა ზაქარიაძე ძალიან კარგ თამაშს, მოდის ცენტრში, შემდეგ გამოიღო ბურთი ზაქარიაძემ, დაცდა ერთ მოთამაშე, ძალიან კარგი გადაცემა, კარგად დაინახა ჟვანია და ჟვანია მათ დაუფასა. ეს მომენტი ზაქარიაძეს 1-0 ხდება ანგარიში და წინ გადის ლიბო გრუპი. ნახოთ ეხა აქ რა შორეულ დარტყმას ცდილობდა ნადირაძე, მაგრამ როგორ ჩაუხტა ფეხებში ზაქარიაძე და დაუბლოკა ეს დარტყმული. აუტი მოაწოდოს კოკა-კოლამ, ნახოთ რას დაუპირისპირებს აი ამ გოლს კოკა-კოლა და რით უპასუხებენ კოკა-კოლას მოთამაშეები მამუკაშვილი ბურთით. დაახლოებით 2-3 წუთი რჩება პირველ ტაიმის დასრულებამდე, რა თქმა უნდა წინ მეორე ტაიმია და ძალიან ბევრი დროა 20 წუთი დაახლოებით იმისთვის, რომ კოკა-კოლა მოახერხოს თამაშის და ანგარიშის გათანაბრება, მაგრამ ლიბო გრუპი რა თქმა უნდა არ დაუთმობს არაფერს და ის რთული იქნება. ერთი გოლის გატანაც კი ისეთი მეკარის წინააღმდეგ, როგორც არის ნიკა ბაბაკიშვილი, საოცარ სეზონს ატარებს ეს მოთამაშე, მოგეხსენებათ და ძალიან ახლოს არის, თუ უკვე გარანტირებული არ აქვს მას საუკეთესო მეკარის ტიტული და ჯილდო. ჟვანია გორდაძე, კარგად დაინახა გორდაძე, ზაქარიაძეს დაუგდო და ვერ არტყო ზაქარიაძე ბოლო მომენტში, ალბათ ჯობდა გორდაძეს იქ ერთ შეხედვით თავად დაარტყა მარჯვენა ფეხზე ქონდა ბურთი და რაც ის ითხოვენ კოკოს მოთამაშეები, მოედანზე დაბრუნდება ლაშა ხომასურიძე. და შეცვლის კვლავ 9 ნომერს, რომელიც არც თუ ისე აქტიურად შემოვიდა დღევანდელ შეხვედრაში. წილოსანი იღებს ყვითელ ბარათს, ალბათ ზედმეტი საუბრისთვის არბიტრთან. რასაც რა თქმა უნდა არ ღირს რა გაიაზროს წილოსანმა, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ დროს კარგავს ამაში, როდესაც საკუთარ გუნდს შეუსრულებელი აქვს თამაში. ლიბო გრუპის გოლშემატკივრი აღმაურდეს სულაძე დარტყმა კარის მიმართულებით და გადარჩა ლიბო გრუპი გაშვებულ გოლს. ძალიან დიდი სივრცე ჰქონდა სულაძეს ამ მომენტში, უყურადღებოდ დატოვეს იგი და გადარჩა ლიბო გრუპი მალევე. გოლის გაშვებას. კორძაძე ბურთით. გრძელი გადაცემა კორძაძის არ გადის ფირუზიზე. ხმასურიძე თამაშობს დაცვაში, თუმცა აუტით რჩება კვლავ ლიბო გრუპი. როგორ უნდა მიიყვანოს დასასრულამდე პირველი ტაიმი ლიბო გრუპმა, შემდეგ გაალაგონ ტაქტიკა და გაუმკლავდნენ წნეხს, რომელსაც დიდი ალბათობით შეხვდნენ კოკოს მოთამაშეები. ზაქარიაძე კარგად თამაშობს ამ მომენტში, თუმცა ვერ გაექცა მაინც. გადილაძეს კვლავ ზაქარიაძე კარგია არის პრესინგზე, ცდილობს ბურთის სარწმუნოს წილოსანისთვის. ეგიდის გოლანი საბოლოოდ გამარჯვებული მაინც დარჩა კოლო-კოლა. ამ მომენტში სულად წამორწმუნებული, მაგრამ ახლა უკვე ზაქარიაძეს მისდის შეტევაში ბურთის სულ მოძრაობა შეუძლია დარტყმა დაუგდო. კორდაძეს დარტყმა კარის მიმართულებით და რიკოშეტი კუთხური. იმის ნაცვლად რომ კოლ-კოლა გააქტიურდეს გაშვებული გოლის შემდეგ, მაინც უფრო მეტად უტევს ლიბო გრუპი. ვინც დაისაჯოს ამისთვის კოლ-კოლა ჟვანია ჯერჯერობით ვერ გაისწორა მიზანი. დარტყმა შემოვიდა ძალიან არაზუსტია, მაგრამ ეს არ წარმოადგენს პრობლემას ჯერჯერობით ლიბო გრუპისთვის, რადგან ისინი იღებენ 1-0. სულაძე მარცხენა ფლანგიდან წამოიღო ბურთი, დარტყმა კარის მიმართულებით და გარედან მოხვდა ყარსა, თითქოს ძალიან პასიურად იდგა. ბაბაკიშვილი მაინც მოახერხა ბურთის აღება, მაგრამ ძალიან კიდევ ერთი დარტყმა ხომასურიძის, კიდევ გარედან ხდება კარის ბადის ბურთი. ძალიან მირტული იყო იმ მომენტში ბაბაკიშვილი, მზარ დარტყმას, მაგრამ კარგია რომ მაინც მოახერხა ბურთზე თამაში. გრძელი გადაცემა ბაბაკიშვილის, ვინ არის აქ? პირველი თამაშობს ბურთზე ნადირაძე, შემდეგ იღებს ბურთს ხომასურიძე. უკვე ცოტა დაცემა გაპატიებს ხომასურიძე არასდროს ძალიან ერთ დარტყმით. ნადირაძე ბურთით საკუთარ ნახევარზე. მაღალი გადაცემა, ქარავანა ბაბაკიშვილი მიიღებს სხვა სიტუაციაში. ბურთს და დასრულდა პირველი ტაიმი დასრულდა ანგარიშით 1-0 ლიბო გრუპი არის წინ, შევისვამთ დაახლოებით 5 წუთიდან ვნახოთ სერიოზული საქმის გაკეთება მოუწევს კოლ-კოლას. დროებით დაგიბრუნდებით რამოდენიმე წუთში. ეს ასე მეგობრებო, გიბრუნდებით მეორე ტაიმი, შეგახსენებთ პირველ ტაიმის შემდეგ ანგარიში არის 1-0 ლიბო გრუპი ამარცხებს პირველ ტაიმის შემდეგ კოკა-კოლას და ვნახოთ რა მოიფიქრეს კოკა-კოლას მოთამაშეებმა შესვენებაზე, რა ტაქტიკით გაუმკლავდებიან და რა ტაქტიკას დაუპირისპირებენ ლიბო გრუპს და ლიბო გრუპის მოთამაშეებს, მათ აუცილებლად გასატანი აქვთ მინიმუმ ერთი გოლი იმისთვის, რომ გაათანაბრონ ანგარიში და აღდგეს წონასწორობა შეხვედრაში. შემდეგ კი შეუძლიათ იზრუნონ ამ მოთამაშეებს წინ გასვლაზე ან ანგარიშის შენარჩუნებაზე. საინტერესოა ასევე როგორ დაუპირისპირებს და რას დაუპირისპირებს ლიბო გრუპი კოკა-კოლას. კოკა-კოლა აუცილებლად შეუტევს მეორე ტაიმის საწყის წუთებზევე, ჩემი აზრით. დაიწყო თამაში. იქ არიან ლიბო გრუპის მოთამაშეები, ფრუიძე ცდილობდა დრიბლინგზე წასვლას, ბურთით რჩება კოკა-კოლა გაექცა რომელშიც ფულის ფარგლებს გარეთ ბურთი. ხომასურიძე, გადაცემა ნადირაძეზე. კვლავ ხომასურიძე ბურთით. ნადირაძე საკუთარ ნახევარზე ფლობს ჯერჯერობით ბურთს კოკა-კოლა, მაღალი გადაცემა. ნახოთ აქ გორდაძე გაატარა ბურთი, წილოსანი მაინც არ მაგრამ გაექცა კოკა-კოლას ბურთი და აუტი. უკანონო იყო ძალიან გორდაძის ეს მოქმედება. საკუთარი ნახევრის მარჯვენა ფლანგზე. ბაბაკიშვილი მაღალი გადაცემა, წილოსანი არაკაცავად ნადირაძე პირველი წილოსანი ახლა არის ბურთი მოდის ცენტრში, აქვს სივრცე დარტყმა კარის მიმართულებით ბაბაკიშვილი როგორც რომ რიკოშეტი იყო მცირე დაკარგა. ძალა შემდეგ დარტყმა, მაგრამ ბაბაკიშვილი მაინც დაუქმა ბურთს. გადაცემა შემდეგ ძალიან კარგად გაითამაშა ბურთი ლიბო გრუპმა, ჟვანიას ერთი შეთვებით თავის გადაცემა ზაქარიაძეს უღარ მიასწორა ზაქარიაძემ. შემდეგ ძალიან მაგარ პრესინგში თამაშობს ლიბო გრუპი. რა თქმა უნდა, ლოგიკური იყო და მოსალოდნელიც რომ დაეხია უკან ლიბო გრუპს დამტარიყო დაცვაში, მაგრამ აი ესე მაღალ პრესინგს თამაშობს გუნდი და ჯერჯერობით ამას შედეგი მოაქვს. წილოსანმა ვერ შეიმაგრა ბურთი გაექცა და აუტი. შესაბამისად, საწყის წუთებზევე მეორე ტაიმის არ მისცა კოკა-კოლას ლიბო გრუპმა იმის საშუალება, რომ მოეწყო ერთგვარი შტურმი. და ახლა უკვე პოზიციურად უტევს კოკა-კოლა სულაძე მარჯვენა ფლანგიდან დააყენა კორპუსი, ჟვანია კარგად თამაშობდა მას ზეცაში საბოლოოდ გაიღო თამაშის წესები და ჯარიმას გაათამაშებს კოკა-კოლა. თავად სულაძე გააფასებებს ამას. ნადირაძის გადაცემა წილოსანი ვერ მიიღებს ფლანგიდან ჩაჭრა ფრუიძემ, შემდეგ ჟვანია რჩება ბურთით, ჟვანიამ დაკარგა ბურთი და მართლობით. გადასული აუტი. სულაზე ბურთით ზონის ცენტრში. გადაცემა არ გადის. უკანა ფაზა. დაიკარგა ბურთი და ნაკრების პოზიციას. აბაკიშვილი. გადაცემა კუჭაძეზე ძლიერია. გადაცემა, თუმცა მაინც მოხდა. გვერდზე თამაში დატოვა და მერე შემდეგ დამშავდა და რომასურიძე გაათამაშებს აუტს. ნადირაძე ბურთით საკუთარ ნახევარზე. გადაცემა მეტრის ნახევარზე უწევს. ბრძოლა ყოყოს მოთამაშეებს საუკეთესო გათამაშების გასმართლებს დარტყმას გარდან უნდა განაახლოს თამაში ბაბაკიშვილმა. ძალიან გადაცემა თვითონ ჯგუფის სასარგებლო თავისი ბურთი კვლავ ბაბაკიშვილი გრძელი გადაცემა აქ უნდა იყოს ფულზე კვლავ მაგრამ ვერ შეხვდა ბურთი მაღალი გადაცემა ნადირაძე ბურთით. ხომასურიძე მარჯვენა ფლანგზე კრისკა ხომასურიძე აქ თავისუფალი გახდა არ არის როგორც ჩანს გადაცემა მეკარეზე. გაკეთებული განზრახ შემდგომი მაგას და გორდაძე. პრესინგზე არის ყოყოს სამი მოთამაშე უკან უკან სრულდება, მაგრამ გადაცემა დაიკარგა ბურთი, შემდეგ ყოყოს ხელის მიგერიება და ბაბაკიშვილი ბურთი. ბაბაკიშვილი ალბათ ძალიან შერ მოუწევთ თამაშს, ხო გრძელი გადაცემა არის არის ავტორი, მაგრამ აკისა ჯერჯერობით არ ჩანს განსაკუთრებულ გადაცემა, მაგრამ განიერობას ვერ მიიღებდა, ძალიან მოკლე იყო ამჟამად. ხომასურიძე. ფლანგიდან ფლანგი შეტევის შესვლა შეტევის ფლანგი ხომასურიძემ კაპანაძე გადაცემა ფულიძემ ძალიან კარგი შემოსვლა ფულიძეს გადაცემა ზაქარიაძეზე და გადაცემა მიიტანა. ბურთი. თუმცა როგორც ჩანს, ყოყოს მოთამაშეს შეეხო და აუტს მოაწყვეტს იბო გრუპი. მისობაში დაახლოებით 5 წუთი უკვე გავიდა მეორე ტაიმის, რაგანში კვლავ არის 1-0, კვლავ ვერ ახერხებს ჯერჯერობით გოლის გატანას კვლავ კარგად გაითამაშეს აუტი. გრუპის მოთამაშეებმა ზონი აუტყრე და საკმაოდ სასაფლაო ნგრევ კარის ზემოდან გადაუარა. ბურთმა ყოყოს კარს სულაძე კარის მიმართულებით არაზუსტია ბაბაკიშვილი განაკვეთს თამაშს. კარიდან. დააგდო ბურთი კორძაძეს. ორი მოიგებია ეს ბურთი აქ ზაქარიაძე ჩასაფრებული არის, მაგრამ მეკარემ ნამატახმა კარგად თამაშობს ყოყოს მხრიდან. შემდეგ თამაშის წესებს არ უყევს ზაქარიაძე, წებდირაძეს. წინააღმდეგ ნადირაძე შემდეგ დაატყობს ბურთი, მაგრამ სწორი იყო არ იყო თამაში ძალიან მცირე დრო დარღვევიდან გაზრდილი კარგია სულაძე ამ მომენტში დარტყმა კარის მიმართულებით და 1-1 ხდება ანგარიში. ძალიან უწყარ სიტუაციაში ირაკლი სულაძემ ერთიც რომ მოძრაობა მეორე და შემდეგ ძალიან ძლიერი გამოზომილი დარტყმა. აიღო ლიბო გრუპის კარი 1-1 ხდება ანგარიში და მოახერხა მალევე კოკა-კოლა ანგარიშზე გათამა არ ვიცი გენიალური იყო ამ მომენტში. ირაკლი სულაძე საკუთარი ნახევრიდან წამოიღო ბურთი ერთიც რომ მოძრაობა მეორე და შემდეგ უძლიერესი დარტყმით გაფრინდა ლიბო გრუპის კარი და ბაბაკიშვილიც უკლური იყო ამ მომენტში. კუიძე გადის მოვლენა და ბრეგვაძე შეცვლის. მას აბა ვნახოთ ეხლა რა მოხდება შეხვედრაში ზაქარიაძე მოძრაობაზე ცდილობდა წასვლას. საბოლოოდ ბრძოლა არ გამოვიდა ბოლო მოთამაშეც. ზაქარიაძე მაინც ვერ მოახერხა ბურთის დაბრუნება, შემდეგ ძალიან არაზუსტია ბაბაკიშვილი თანაახლებს თამაშს კარიდან. ახლა ფსიქოლოგიური უპირატესობა რა თქმა უნდა აქვს კოკა-კოლას უფრო მეტი ჟვანია მოვლენის ცენტრში, ცდილობს მჭიდრო პრესინგს თამაშობენ. პოზიციას ბურთს შეარჩევენ, ბაბაძე კარგი აქცენტი შემაღლებული დაატანებს ბურთი და წილოსანი არღვევს მასზე თამაშის წესებს. 1-1 და დაახლოებით 13 წუთი დარჩენილი სათამაშო დროის. წილოსანი მეკარის ნახევარზე, აპანაძე, ხომასურიძე მარცხენა ფლანგზე. ბრექვაძე, უკაცრავად ზაქარიაძემ თითქმის ჩაჭრა ეს გადაცემა. თუმცა ვერ მოახერხა მაინც შემდეგ ბურთზე თამაში. გუნდში რჩება ვის? ბურთი რჩება როგორც ჩანს ლიბო გრუპს. ბრძოლაში კოკოლას მოთამაშეებთან დატოვა როგორც ჩანს მოედნის ფარგლები ბურთმა. გორდაძე ბურთით. ბურთს ამოტანა საბოლოოდ მაინც კარგად მიიღო, კარგად მოახერხა სამყარო, მაგრამ დაიკარგა შემდეგ დაიბრუნა მალევე ლიბო გრუპმა. თამაში სრულად არღვევს თამაშის წესებს ამ მომენტში. ბალას წინააღმდეგ.. თუ თამაშის დასრულება ამ ანგარიშით 1-1 თრედ რის გამისაც დაინიშნება პენალტების, ერთჯერად პენალტების სერიას და შემდეგ უკვე პენალტების სერიაში გადაწყდება გუნდების ბედი. გორდაძე გაითამაშებს სტანდარტს. უკაცრიელი აღმოჩნდა კოკაკოლა. ნახოთ რა აქვს ჩაკითებული როგორ. გორდაძე გადაცემა ჟვანიაზე, ჟვანია კონტროლირებს თამაშს დასადგენ როგორც ჩანს, სულაძე რჩება ბურთით. არასდროს გაცემს ბოლოს მალე დაბრუნდა ბურთი. გორდაძე დარტყმა კარის მიმართულებით. ეღობებიან ამ დარტყმას, შემდეგ ბრეგვაძე ერთგან ცდილობდა კიდევ თამაშს, მაგრამ ძალიან ცუდად დაარგავა ბრეგვაძე. ნადირაძე ბურთით. გადაცემა ხომასურიძე წელო სამი. ნადირაძე. ნადირაძის და აუტი მოიპოვა ლიბო გრუპმა. კარგი შანსია ლიბო გრუპს დარტყმა ზაქარიაძის და მცირე მაზლის დინამიური კარს. კარგად გაითამაშა უკან ბურთი და ზაქარიაძე არ იყო გოლის მოტანასთან, მაგრამ არ გაუმართლა ამ მომენტში. ყურადღება არ უნდა მოაგონოს არანაირად კოკოლამ აქვს თავის გარს მიმართულებით. წილთან, მაგრამ მომართული ერთ ამ დარტყმას. ახლა უკვე ბრეგვაძე ბურთით. მიასწრებს რომელიც ბრეგვაძე ვერ მიასწრო, რომ ბურთი რჩება კოკა-კოლას. არ გამოადონოს, რა თქმა უნდა, ყურადღება კოკა-კოლამ ძალიან საფრთხე შეიძლება იყოს ლიბო კრუპის თითოეული შეტევა და ნებისმიერი შეტევა. მთელი თამაშის ამ პერიოდით ლიბო კრუპი არ გამარჯვდა კარში. მთელი თამაშზე აპელირებდნენ ლიბო კრუპი მოთამაშეები და იქ რომ გადამოყვიდეს ეგრეთ წოდებულ ჩელენჯს კოკა-კოლას მოთამაშეები ნახოთ, ეს სასარგებლოდ მიღებს გადაწყვეტილებას შეყვედრის მთავარი არბიტრი. აი ეს უყურებს ვიდეო გამეორებას მთავარი არბიტრი. გაიწინა ეს მომენტი. შემდგომ პაუზა გეტყვით ჩვენი ეს ორია სნექი, რომელიც აწარმოებს ჯანსაღ და ნატურალურ მიწისძვრის კარებს, რომელიც ცადო და მარწმუნოთ რომ სნექის პროდუქცია არის. ანუ ხარისხის გამოტანა ლიბო კრუპის სასარგებლოდ მიიღო მაინც გადაწყვეტილება არბიტრმა, თუმცა ეს პენალტი ის მოხდა საჯარიმოს გარეთ, შესაბამისად ექნება ჯარიმა. მაგრამ საკმაოდ საფეხბურთო ძალიან ახლოს იმიტომ კართან ჯარიმას შეასრულებს ლიბო კრუპი. უკაცან კედელი აღმართა კოკოლას მეკარემ, ნახეთ რას მოეკეთებენ და მესამე კაცი დაამატა როგორც ხომასურიძე დაემატა უკანაძის და სულაძის გოლი თამაშობდა შინაგან კედელს. აი დიდი სივრცეები გაიქცა თავისუფალი ლიბო გრუპს. გორდაძე გათამაშეს ლიბო გრუპის მოთამაშეებმა ძალიან ტკბიანურად და მთელი წაუყვა მამუკაშვილმა, თორემ ძალიან ახლოს იქნებოდა ლიბო გრუპი მეორე გოლთან. კუთხური მოიპოვა ლიბო გრუპმა. გაცემა გორდაძე უკან დაუბრუნდა. ბურთი შეიძლება მამუკაშვილის ხელით თამაში ამ ბურთზე. თავის ყურადღებას გაკეთებული. მამუკაშვილის გრძელი გადაცემა, აქ მეკარე თამაშობს ბურთზე საჯარიმოში და ბურთი რჩება ლიბო გრუპის. ყურადღება ლიბო გრუპი. დაახლოებით 7 წუთი შეხვედრის ძირითადი დროის დასრულებამდე დარტყმა გასულები გორდაძე არ ეზიარა. ცხრება ხო და ყველა მოედანზე და არც დაცხრება მთავარფინალური შეხვედრა ანგარიში 1-1, 2 ძალიან ძლიერი გუნდი და პაკიშვილი გაიქცა ბურთი გორჩილას და. კერძოდ კაპანაძე ის განცადა სულაძე მიიღებს შეიძლება გოგეიძის კაპანაძის გაფარიაძის და ერთიც. საბოლოოდ ორთაბრძოლის შემდეგ მაინც ერთად კოლას გაათამაშა თავის მოთამაშეებმა. სულაძე დარტყმა კარის მიმართულებით და უფათო იყო ეს დარტყმა, გამოკეთებული მზად იყო. რა თქმა უნდა გააკეთა კიდევაც რეაქცია, მაგრამ არ შედეგია როგორც ჩანს არ იყო უბრალოდ ეს დარტყმა. კაბაკიშვილი გრძელი გადაცემა. თამაშობს გვრანია ბუძა, შემდეგ კოლას მოთამაშე ძალიან კარგად ამოაქვთ. ბურთი, შემდეგ მოთამაშე თამაში ურბანაძის მხრიდან ორთაბრძოლა გამარჯვებული რჩება ჟვანია, მაგრამ თამაშიც ასევე დავარდა როგორც ჩანს. მეგობრებო, ნადირაძე შეიყვანს ბურთს თამაშში. გადაცემა კორძაძე ვერ გამოიტანა კარგად ბურთი, მაგრამ საბოლოოდ გამარჯვებული პირველი ბურთზე მაინც დარჩა ლიბო გრუპი. ამბად უტევდა კოლა წილოსანი ბურთი დარტყმა კარის მიმართულებით ხონდა. არ იცის თამაში დღეს იგი წილოსანს. გოგაძე ტოვებს მოედანს და მოედანს დაუბრუნდება ჯობაქელიძე. გრუპის შემადგენლობაში რა. მოდი, მოდი მალე. დავაი, დავაი. როგორც ჩანს, კორძაძეც შემდეგ იღებს თამაშის გაგრძელებას. პეტრე დუაძე ითამაშებს მის ნაცვლად დარჩენილი დროის განმავლობაში. გაიწევა ძალიან 18, უწევ დაახლოებით დღეს დასრულებამდე თამაშობს დაბოლოებით საბოლოოდ ვერ შენარჩუნება და აუტი. ორი წუთი ალბათ მაინც ერთი წუთი მინიმუმ დაემატება ძირითად დროს. დარტყმა კარის მიმართულებით დაისყიდა ბურთი მოწავიდა ეტყობს გოგაძე, მაინც დატოვა ბუფალო მის გვარდიები კუთხური მოყრის კოკა-კოლა დარტყმა კარის მიმართულებით. თომას გურიძე ცდილობდა დარტყმას, მაგრამ როგორც ჩანს ბურთი არ შეშებია ყველა სასწრაფო მოთამაშეს. ხდება გაურკვევლობას შესრულებს. სტადიონი მოთამაშეები, არა მარტო მოთამაშეები, როგორც შემოწმეთ, საბოლოოდ ბურთი როგორც ჩანს რჩება ლიბო გრუპი გრძელი გადაცემა. ეს აღარ მიზდის ჯერჯერობით შეტევები ლიბო გრუპს და საინტერესოა რამე ითარგმნებს თუ არა კოკა-კოლა სულაძე ისევ გაამწვავა თამაში და კარის მიმართულებით. არასდროს დარტყმული ძალიან საფრთხო არის სულაძის თითოეული მოძრაობა, ყველაზე მთავარი ის არის სწორედ კოკა-კოლას მხრიდან და როგორ უნდა მოიპოვონ ძალები ლიბო გრუპის მოთამაშეებმა და როგორ უნდა მოახდინონ მოახერხონ ნათამაშების განეიტრალება აქ ერთმანეთზე წინ აპანაძე საბოლოოდ ბურთი როგორც ჩანს მაინც დარჩა და წარმატებული იყო მის ეს პრესინგი სულაძე ბურთით გადაცემა თომასურიძე, ფრუიძის ფრუელი გამარჯვებული რჩება ფრუიძე დაუტოვა ბურთი საკუთარ გუნდს ჯუბა ფრუიძე, გორდაძე ფრუიძეზე გადაცემა ვერ შეი, მაგრამ მაინც ჩანს ლიბო გრუპმა დაიკარგა ბურთი და კოკა-კოლა შეტევაში. გრძელი გადაცემა მომენტში ვერ ითამაშებს ბურთზე კაპანაძე, ბურთი დარჩება ლიბო გრუპს. ალბათ უნდა დაამდოს მაინც ლიბო გრუპმა კენდი, ვინაიდან დაღლა მათ უფრო ეტყობათ ვიდრე კოკა-კოლას მოთამაშეებს. ბაბაკიშვილი მაღალი გადაცემა ისევ ასე თუ გამოვა რამე ჯუბა ფრუიძე თამაშობს პირველ ბურთზე, შემდეგ ჟვანია ბრძოლიდა ბურთზე, თამაშის წესები დადო მოედნის ცენტრში. ზაქარიანის წინააღმდეგ ჯვაროვანს გაათამაშებს ლიბო გრუპი. გორდაძე ბურთი. ჟვანია გადაცემა ფრუიძეზე არაზუსტია აუტი. თომასურიძე, სულაძე. ლუკაშვილი კვლავ სულაძე ბურთი მოედის ცენტრში წამოაწყდა ბურთი, დაიღო თამაშის წესები მასზე, თუნდაც გაათამაშა აუტი და გადის მოედნის ფარგლებს გარეთ. არის კოკა-კოლა. სულაძე დაუჯდო ბურთი კაპანაძეს, კაპანაძე დაუჯდა სულაძეს, შემდეგ გათამაშებთ დაცვაში ლიბო გრუპი და პატარის მართულები წასაც მივიდა მაინც ბურთი დაარტყა ბაბაკიშვილი გერებს ამ დარტყმას. ერთგული წუთები ელოდება ლიბო გრუპს. შეხვედრის მიწურულს, როგორც ჩანს, დაახლოებით 3 წუთი შეხვედრის დასრულებამდე. ნადირაძე ბურთით. გადაცემა ხომასურიძეზე. კაპანაძე დაუგდო ხომასურიძეს და აქ პატარის მმართველები ბაბაკიშვილი კვლავ გერებს ამ დარტყმას. ორი დაწყობს. ხომასურიძემ ჩააწოდეს კუთხურიდან. დარტყმა კარის მიმართულებით მოიგერია კიდევ ერთი დარტყმული. ბაბაკიშვილმა კიდევ ერთხელ აჯობა წილოსა, შემდეგ გააგრძელა შეტევა კოკა-კოლამ და დაირღვა თამაშის წესები მისი მხრიდან. მოიპარა სიმონეში წილოსანი, წილოსანმა მოახერხა დარტყმა კარის მიმართულებით, მაგრამ ბაბაკიშვილმა გამოავლინა თავისი ის სქილები, ეგრეთ წოდებული, რომლის გამოც უყვარს მისი თამაში და მისი რგოლმა კარში. ჯარიმა ამასობაში ჯარიმას შესრულებს კოკა-კოლა. მასურიძე გაათამაშა ბურთი დარტყმა კარის მიმართულებით და ხარისხს ხვდება ბურთი. გადარჩა ბოლო წუთებზე ლიბო გრუპი გაშვებულ გოლს. ძალიან გამომართლა ამ მომენტში და ბოლო წუთები მიმდინარეობს. ამასობაში ჯვანია ბურთი მიღებული ნახევარზე. დამწვავებაზე მიდის და გამოაჩენს კოკა-კოლას რჩება ბურთი გაექცა გოლის ფარგლებს გარეთ. ლიბო გრუპს გოლის ცენტრში წილოსანი გოიდაძე თამაშობს მასზე პრესინგს წარუმატებლად დაეტოვებინა საერთოდ ბურთი. მომენტში გაუყაცელი მოთამაშეს, მაგრამ აუტი მაინც დარჩა კოკა-კოლას თავი დარტყმა. მშობლიათ უბრალოდ იგერებს ამ დარტყმას ნიკა ბაბაკიშვილი. ბოლო წუთი ამასობაში შეხვედრის. ზემ გადაცემა ფუიძე ჩასაფლებული არ ვინც მოიძებნა ბურთი წილოსანი დაუგდო სულაძეს და არგოს სალაჩი თამაშის წესებს ზაქარიაძე. მე მოგვიყურეთ რა თქმა უნდა ძალიან რთული იქნებოდა რომ არ დაერღვა თამაშის წესები ამ მომენტში ზაქარიაძეს სულაძის გაჩერება. და ძალიან ლოგიკური ჯარიმა აიღო ნიკა ზაქარიაძე. ალბათ ბოლო შეტევა დღევანდელ შეხვედრაში. რომელსაც შეასრულებს კაპანაძე, გამორბენი გააგვარა ბურთი ნადირაძეს დარტყმა ნადირაძის არაზუსტია და დასრულდა შეხვედრა, დასრულდა ანგარიშით 1-1, რაც იმას ნიშნავს, რომ არაფერიც არ დასრულებულა, პენალტების სერიას ვიხილავთ. ახლა ვინაიდან ვერ გაიყვეს 40 წუთის განმავლობაში ბურთი და მოიტანეს შეხვედრა გუნდებმა. გაალაგებენ ხელს გუნდები და დაიწყება პენალტების სერია, მანამდე იხილავთ ჰაილაითები ეგრეთ წოდებული ამ შეხვედრის. Welcome to the Horeca Mini Football League. The whistle blows and it's on. Every pass, every move, every heartbeat counts. From the first touch to the final strike. It's not just a game, it's pride, it's fire, it's life. Legends are born right here. In every sweat, every tear. They play for the badge, they play for the name. They play because this is their game. Every second matters, every shot decides. Glory awaits for the team that never hides. One dream, one league, one fight. Under the Horeca lights tonight. Champions rise, hearts collide. This is the მაშ ასე გიბრუნდებით პენალტების სერიით. 1-1 ძირითადი დროის შემდეგ და ახლა უკვე პენალტების სერიაში გადაწყდება გამარჯვებული. პირველ პენალტს დაარტყავს როგორც ჩანს ლიბო გრუპი. ნახოთ, გორდაძე არის ბურთთან და ნახოთ რას მოუფიქრებს გორდაძე და როგორ გაუმკლავდება მის ჩანაფიქრს. მამუკაშვილი უხსნის ძირითად წესებს მთავარი არბიტრი მეკარეებს. მოგეხსენებათ მეკარეს ერთი ფეხი ფეხბურთშიც პენალტის დარტყმისას უნდა ედგათ ხაზზე. სწორედ ამას ესაუბრებოდა მთავარი არბიტრი, როგორც ერთ ისე მეორე გუნდის მეკარეს. ასე, გორდაძე გამორბენი დარტყმა და ძელს ხდება ბურთი. გაცუდა როგორც ჩანს პირველივე პენალტი ლიბო გრუპმა, ძალიან ცუდი სტარტი გუნდისთვის. და ახლა უკვე ბაბაკიშვილმა უნდა იზრუნოს გორდაძის ცოდვების მონანიებაზე. ყველას 4 ნომერი შეასრულებს პირველ პენალტს ყველას მხრიდან. გახლავთ მასურიძე. მასურიძის გამორბენი დარტყმა კარის მიმართულებით და გაიტანა 1-0. გაწინაურდა კოკაკოლა პენალტების სერიაში. ახლოს იყო ბაბაკიშვილი აღებასთან, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შეძლო ბაბაკიშვილმა ამის განხორციელება. გიორგი ჟვანია ბურთთან. გამორბენი დარტყმა და მოახერხა პირველი გოლის გატანა პენალტების სერიაში გიორგი ჟვანიამ. ახლა ჯერი არის კოკაკოლაზე, კოკაკოლას მხრიდან მაისურაძე, უკაცრავად კაპანაძე შეასრულებს პენალტს. კიდევ ერთხელ უხსნის არბიტრი ბაბაკიშვილს წესებს. გამორბენი დარტყმა და ძალიან ძლიერი დარტყმით აიღო კარი კაპანაძე. ლიბო გრუპის მხრიდან ქრუიძე შეასრულებს პენალტს. 2-1. ქრუიძის გამორბენი დარტყმა და უზადო, უნაკლო ულამაზესი შესრულება ამ პენალტის. 2-2. მაუღებელი იყო ფაქტობრივად ეს პენალტი. 2-2, თუმცა ერთი დარტყმით მეტი აქვს ჯერჯერობით. ერთი დარტყმის უპირატესობა აქვს ჯერჯერობით კოკაკოლა სულაძე. გატანილი გოლის ავტორი. ეს და პენალტია გატანას დარტყმა კარის მიმართულებით იღებს ბაბაკიშვილი, მაგრამ რა ხდება აქ? კოკაკოლას მოთამაშეები ითხოვენ მომენტის გადამოწმებას. ისინი ფიქრობენ, რომ ხაზზე არ იდგა ბაბაკიშვილი პენალტის შესრულებისას. მართლად რო გითხრათ, მეც მომეჩვენა რომ ძალიან წინ იყო გამოსული ამ მომენტში. მინიმუმ ერთი ლიბო გრუპის მეკარე. სანამ დაარტყა ის უნდა გაწეული უნდა გადაამოწმო. ამოწმებენ ამ მომენტს. ნახოთ. რამდენად მართალია. კოკაკოლას საჩივარი. არა, ჩვენც უნდა გვანახო. ოპა, გამოდი და მთელი წელი ეს მომენტი რა თქმა უნდა გაეწინება. ფინალის აგზურებებს სასწაულზე. აქედან ჩანდა რომ წინ იყო გვერდიდან ვერ ხედა. და როგორც ჩანს, ნამდვილად წინ იყო გამოსული ბაბაკიშვილი და ახლა მოწევს შესრულება სულაძეს მეორე შანსი. არ იმედია, ფსიქოლოგიურად არ გატყდა არა ირაკლი სულაძე. ძირითადად ხშირ შემთხვევაში ძირითადად არა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე მომენტი, სადაც აფუჭებენ მოთამაშეები ასეთ მომენტების შემდეგ, მაშ ასე კვლავ სულაძე მუხტან, კვლავ ბაბაკიშვილი კარში. კვლავ გაისმის სასტვენი, გამორბენი დარტყმა და ძელს ხვდება ბურთი, გააცუდა ზედიზედ მეორე პენალტი სულაძემ. ახლა მაინც გარეთაც რომ ყოფილიყო გამოსული ბაბაკიშვილი, მაინც არ შეიცვლებოდა შედეგი 2-2 გათანაბრდა პენალტების სერიაში ანგარიში და ახლა უკვე ალბათ ფსიქოლოგიური უპირატესობა აქვს მიბო გრუპს. ზაქარიაძე, ნიკა ზაქარიაძე, გუნდის სული და გული, კაპიტანი. გუნდთან. სწორედ მან უნდა მოუტოვოს მენტალური, ფსიქოლოგიური უპირატესობა ახლა გუნდს. ესმის სასტვენი, ზაქარიაძის გამორბენი დარტყმა და კი ბატონო შეასრულა 3-2 წინ გადის მიბო გრუპი, აქვს ერთი დარტყმა დარჩენილი კოკა-კოლას, მაგრამ მაინც სასთევზე მდევრის როლში არის კოკა-კოლა. ერთი გაცუდება და ყველაფერი დამთავრდება. ნადირაძე შეასრულებს პენალტს. ახლა რო აღაცილოს ეს პენალტი ნადირაძემ, რა თქმა უნდა არ დამთავრდება ყველაფერი, მაგრამ შემდეგ ერთი პენალტის გატანაც მიბო გრუპს და ფინალის საგზური გარანტირებულია. ნადირაძე გამორბენი დარტყმა და აუღო ბაბაკიშვილმა. აუღო და ხედავთ ემოციებს. ხედავთ ემოციებს, არა არ დამთავრებულა ჯერ არაფერი, თუმცა მაინც როგორ ემოციურად აღნიშნავენ ამ მომენტს და რა ხდება. კიდევ ერთხელ ამოწმებენ ამ მომენტს, კიდევ ერთხელ ედავებიან ბაბაკიშვილს მას აქეთ გამოსვლას. ნებათა ღეულა სოლიტური მოედანი. ეს მომენტი უფრო გაიწელა კიდევ. მოგება ვერდიკტს. ორივე გუნდი. არა მარტო გუნდი მათი ხელშემატკივრიც, რა თქმა უნდა. როგორც ჩანს, არ იყო დამნაშავე ამ მომენტში ბაბაკიშვილი, ჩაითვლება ეს სეივი. 3-2 და ლიბო გრუპი არის წინ. ჯიბლაძე. ბიჭო, ეგ თუ წესი მეკარე გამოიყვანა. მეკარე. გოლი, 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 გოლი. ძალიან რთული მომენტი. წარმოგიდგენია ეხლა რა ხდება მოთამაშეების გულებში. შასა ჯიბლაძე ბურთთან და კარში მამუკაშვილი. ჯიბლაძის გამორბენი დარტყმა და იგერიებს ამ დარტყმულს მამუკაშვილი. იგერიებს ამ დარტყმულს მამუკაშვილი, რაც იმას ნიშნავს, რომ შანსი რჩება კოკა-კოლას. ახლა უნდა გაიტანოს წილოსალმა და ბალანსი იქნება კვლავ ხუთი დარტყმის შემდეგ. ანგარიში იქნება 3-3 და შემდეგ უკვე ხელახლა დაიწყება პენალტების ათვლა. წილოსანი გამორბენი დარტყმა და იგერიებს ამ დარტყმულს ბაბაკიშვილი. იგერიებს ამ დარტყმულს ბაბაკიშვილი, რაც იმას ნიშნავს, რომ დასრულდა ეს სიგიჟე დასრულდა ლიბო გრუპის გამარჯვებით. ლიბო გრუპი არის გამარჯვებული ამ დაპირისპირებაში და ლიბო გრუპი ითამაშებს ფინალში. ასე შედგა ფინალი ლიბო გრუპი ჯეოქლინი. დასრულდა კოკა-კოლას ეს წაუგებელი სერია და დაასრულა ეს წაუგებელი სერია ლიბო გრუპმა. მაშ ასე ვულოცავთ ლიბო გრუპს ამ გამარჯვებას და რაღა თქმა უნდა თამაშის MVP იქნება ბაბაკიშვილი. მიულოცოთ ეს გამარჯვება ლიბო გრუპს და კოკა-კოლას უსურვოთ რაღა თქმა უნდა წარმატება. ძალიან დიდი მადლობა ასეთი სეზონისთვის. მათ მოგეხსენებათ, მათ ჰქონდათ დებიუტი ამ სეზონში და ბრწყინვალე დებიუტი იყო რაღა თქმა უნდა. ჩემი დაგემშვიდობებით, ერთი კვირით და ერთ კვირაში ვიხილავთ შეხვედრებს მესამე ადგილისთვის და რაღა თქმა უნდა პირველი ადგილისთვის. დროებით ვითამაშეთ ფეხბურთი, უყურეთ ფეხბურთს და დატკბით ცხოვრებით.